აქტიურად წლების განმავლობაში ვიყავი ერთადერთი ისტორიკოსი მუზეუმზე. მაგრამ მე პიროვნულად ვარ გაწონასწორებული ადამიანი და თქვათ ამითი არასოდეს მისარგებლი, არც მიტრაბახია და არც სხვაზე მაღლა აღმაღლებული ვარ. მე მუზეუმის ტერიტორიაზე ისტორიკოსი ვიყავი, არც არასოდეს არ გამომიყენებია ეს თუნდაც გაწონასწორებული. თუმცა რა თქმა უნდა, სხვა ჩემადგილზე ალბათ სხვანაირად მოიქცეოდა. აი ეს მომენტი უნდა აღვნიშნოთ, მაგრამ ბევრნი არიან ესეთი სპეციალისტები მუზეუმში. ფაქტობრივად არავინ, მეორე ვლას ვაწადი მოვიდა ისტორიკოსი, რომელსაც სამეცნიერო ხარისხიც აქვს დაცული. ადამიანი რო 10-15 და მეტი წელია მუშაობს და ორთვის წინ მიღებულიც მეტ უფლებას მისცემდა. ზოგადად მუშაობაში იმის წვლილს მეტად დააყენა, ვიდრე ძველი თანამშრომლების, ეს უბრალოდ შეურაცხყოფა. მე უბრალოდ ვიცი ძეგლი და გული მტკივა ახლა ტურისტულ ფირმას რო ექსკურსია მძღოლი მოსდევს და სამსხვერპლო ორმოს საწნახელად გაასავებს, ეს ჩემთვის მიუღებელია და შეიძლება იმასაც მივუთითო. როცა ადამიანს არავინ ახლავს და ტურისტული პოლიცი, ბატონო, ეს ტურისტული სააგენტო, რომელიც ემსახურება დაუშვათ და თვითონაც იქ მუშაობს, როგორც ხდები, ხომ? ამ ტურზე ეს ტურისტული სააგენტო თავის ექსკურსია მძღოლს ფქირაობს, მოყავს? რა თქმა უნდა, ტურისტული ფირმები ძალიან ერთი და ორი კი არა, რამდენი. მე საუბრობ კონკრეტულად ამ ბატონი ლასის ტურისტულ სააგენტოზე. იმას ის მოყავს თავისი ექსკურსია მძღოლი და აქაური ექსკურსია მძღოლები რჩებიან დაუსაქმებლები. არა, ლასი სულა ერთხელ იყო კონკრეტულად მე რაც ვიცი და ადგილობრივი ექსკურსია მძღოლი გააყოლა. ფირმები არის ძალიან ბევრი. ზოგიერთი ტურისტული ფირმა თავის ხალხს ტრენინგს უტარებს ამ დღის პერიოდში, როცა შედარებით ნაკლები დამთვალიერებელია და მე ავალებენ, რომ ვთქვათ, მან უკვე მომავალში თავიანთ ჯგუფებთან ჩაატარებს. ახლა ფაქტიურად ეს შეღავათია, იმიტომ რომ ადგილობრივი პერსონალი ვერანაირად ვერ თქვენ ხო ექსკურსია მძღოლი ხართ და დირექტორი არ იმყოფება? როდის იყო ბოლოს? დირექტორს ვეძებ და ბოლოს როდის იყო? თქვენ როდის ნახეთ? არის უფრო ადრინდელი საწნახლებიც, რომელიც უშუალოდ ძეგლზე შიდა ქალაქის ტერიტორიაზეა დაცული. უფრო ყოფილია, იმიტომ აქ ცალკეა გამოყოფილი საწნახელი ცალკე საწნახელს, რაც უშუალოდ შიდა ქალაქის ტერიტორიაზე განკუთვნილ საწნახლებში არ არის. იმიტომ ისინი უფრო ადრინდელია და პირველ ფიქრად ამ გზას ფიქსიად გაივლით კიდევ. ვიმედოვნებ, თუმცა ძალიან გაურკვეველ და შეურაცხყოფილ მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ შენივე მუზეუმის დირექტორი, რომელსაც ვერც კი გაგირკვევია რა შეგდებენ, ბრავს უბრალოდ არ მოდის და სააგენტოში ისე გზანის, რომ ვთქვათ, კონკრეტულად რამეზე საუბარი არ იმერ და ვერც მოხერხებ. ასე ჩავალ უშაბათს და ყველაფერს გავარკვევ.